დღეს განახლებ საიტს, სადაც ყველაზე იაფად შეგიძლია შეიძინო ფეხსაცმელი, რომელსაც ყიდულობთ თბილისში, საქართველოში 10 მაგ ფასად, რომელიც ამ საიტებზე ღირს ნახევრის ნახევარი. მზად ხარ? წავედით. დღეს მინდა წარმოგიდგინოთ საიტი, სადაც ყველაზე იაფად შეგიძლიათ შეიძინოთ ფეხსაცმელები. დიახ, Amazon-ზე იაფად. ეს არის საიტი, სადაც წლების განმავლობაში ყიდულობ ჩემთვის სპორტულ ფეხსაცმელს. 6 PM არის ბრენდული საიტი, სადაც შენ შეგიძლია შეიძინო ნამდვილი და ხარისხიანი პოტასები. ამ ვიდეოში არ მექნება საუბარი იმ იაფიან და არალიცენზირებულ პროდუქციაზე, რომლებსაც ყიდულობთ ჩინურ საიტებზე, სადაც გადაიხდით თქვა 5 ლარს, 10 ლარს და ჩამოდის იქიდან რაღაც პლასტმასის ძირები, აყროლებული რეზინის სუნი და ასე შემდეგ. ამ საიტზე ეს არის ჩვეულებრივი ლიცენზირებული საიტი და აქ თქვენ შეგიძლიათ შეიძინოთ ის ნამდვილი პროდუქცია, რომელსაც ყიდულობთ თბილისში, საქართველოში 10 მაგ ფასად, რომელიც ამ საიტებზე ღირს ნახევრის ნახევარი ალბათ. მოდით ერთად გავხსნათ ეს საიტიც, გავხსნათ Amazon-იც და შევადაროთ ფასები. ამ საიტის სახელია 6pm.com. 6pm.com არის იგივე Amazon-ის შვილობილი საიტი. გადავიდეთ Amazon-ზე, ჩავსკროლოთ ქვემოთ ბოლომდე და დავინახავთ, რომ აქ წერია 6pm. დავაჭერთ აქ და გადავდივართ ამავე საიტზე. მაგრამ საქმე იმაშია, რომ ეს ყველაფერი არის მარკეტინგი. და როდესაც Amazon-ზე ან კოლექცია მოძველდება, ან დასეილდება, 6pm-ზე იყიდება გაცილებით იაფად. თუმცა იგივე ნაწარმი იქნება ეს ფეხსაცმელი, ტანსაცმელი, მაისური, კაბა, შარვალი და მსგავსი რაღაცები, იგივე პროდუქცია აბსოლუტურად Amazon-ზე გაცილებით ძვირია ვიდრე 6pm-ზე. მაგრამ 6pm-ი, აი ეს საიტი ძალიან ბევრმა უბრალოდ არ იცის. არც შესულა და არც უნახავს საერთოდ. როგორც გითხარით, 6pm არის Amazon-ის შვილობილი საიტი. ამიტომაც რაც შეეხება რეგისტრაციას, თუ თქვენ უკვე ხართ Amazon-ზე რეგისტრირებული, მაშინ შეგიძლიათ Amazon-ის იუზერით და პაროლით დალოგინდეთ აი აქ. თუ არ ხართ რეგისტრირებული, მაშინ შეგიძლიათ უბრალოდ გაიაროთ ჩვეულებრივი რეგისტრაცია და როგორც წინა ვიდეოებში გითხარით, 6pm-ი პირდაპირ საქართველოში რა თქმა უნდა არ შიფავს, ისევე როგორც სხვა ამერიკული საიტები, ანუ საიტების უმეტესობა. ამისათვის საჭიროა გამოიყენოთ შუამავალი გადამზიდავი კომპანიები, რომლის სახელებიც ყველამ ძალიან კარგად იცის, უბრალოდ უნდა დარეგისტრირდეთ იქ, აიღოთ საწყობის მისამართი და shipping ადრესში მიუთითოთ ჩვენი შუამავალი გადამზიდავი კომპანიების მისამართები. 6pm-ი ჩვეულებრივად გააგზავნის იქ და შუამავალი კომპანია რა თქმა უნდა ჩამოგიტანთ აქ. ანუ პირდაპირ არც Amazon-დან და არც 6pm-დან არ ეგზავნება პროდუქცია. ეხლა კი რაც შეეხება 6pm-ს და ჩემს გამოცდილებას. მინდა გავიზიაროთ ჩემი წლების მანძილზე მიღებული გამოცდილება ამ საიტიდან. რაც შეეხება ჩემს ისტორიას 6pm-ზე შეგიძლიათ აღერ ნახოთ რამდენი პოტასი მაქვს შეძენილი. ეს არის ჩემი პოტასების ისტორია, ტანსაცმლის და ნუ კიდევ აქ 3 გვერდია და ადვილად მიხვდებით ალბათ რამდენი ფეხსაცმელი მაქვს შეძენილი. კიდევ Amazon-ზეც მაქვს შეძენილი ძალიან ბევრი, სხვა საიტზე, რომელსაც მოგვიანებით გეტყვით და გავაკეთებ ამ საიტის ვიდეოსაც, თუ იქნება რა თქმა უნდა დაინტერესება და ალბათ დაახლოებით 100-მდე ან 150 ცალამდე მაქვს ნაყიდი აი ამ საიტებზე თელს ისტორიაში, ესე ვთქვათ, პოტასები. როგორც იცით, საქართველოში საერთოდ არ ყიდულობ არანაირ ფეხსაცმელს, არანაირ პოტასს, არანაირ ტანსაცმელს და ასე შემდეგ. ნებისმიერი ჩემი რაღაც შენაძენი, რაც მაცვია, არის ყველა გამოწერილი ამ საიტებიდან. უბრალოდ აქ ძალიან ისეთი უაზრო ფასებია მაღაზიებში, სადაც 500 და 700 ლარი აწერია პოტას, 6pm-ზე შედიხარ და ჩვეულებრივად 20 ან 50 დოლარად ყიდულობ. ამიტომაც არანაირი აზრიც არ აქვს და პრინციპში რატომ უნდა ჩაგთვალონ დებილად ვთქვათ და რატომ უნდა იყიდო 10 მაგად ძვირად, როდესაც შესაძლებლობა გაქვს შემოხვიდე 6pm-ზე და იყიდო აი აქვე აბსოლუტურად იგივე თუ არა და უკეთესი პოტასი. შევიდეთ საიტზე და დავიწყოთ პოტასების დასერჩვა. შევიდეთ თქვათ, რა ვიცი, shoes, men და ავირჩიოთ sneakers, ანუ პოტასები. ავირჩიოთ აქ თქვათ Nike და შემდეგ იგივე მოდელი შევადაროთ Amazon-ზე და ვნახოთ რა ფასია Amazon-ზე.
Nike მოვნიშნოთ, აი ესე და გამოგვიყარა თქვათ აი ეს Nike-ის ბოტასები. ნებისმიერი ბოტასი მოვძებნოთ. თქვათ ავირჩიოთ აი ეს React Infinity Run Fly Need 2. დავაჭიროთ, შევიდეთ, აი ესე. ეს არ გვინდა, დავკეტოთ. აქ ჩვენ გვიწერია ფასი 87 და 98, ანუ $88. და ნუ რა თქმა უნდა, ფერებსაც განსხვავებული ფასი აქვს. ყველა ფერს თავისი ფასი. ეხლა მოდით გადავიდეთ, მოვძებნოთ Amazon-ზე ზუსტად იგივე, დავაკოპიროთ, აი ესე და მოვძებნოთ იგივე ბოტასი. აი ასე. ავირჩიოთ თქვათ აი აქ შავი ფერი და როგორც ხედავთ, შავი ფერი ღირს $88. გადავიდეთ Amazon-ზე და მოვძებნოთ იგივე ბოტასი შავი ფერის. აქ ღირს 129 და 98. ეს ავირჩიოთ თქვათ. ავიღოთ Nike Run All Day 2. აი ესე. შევდივართ Amazon-ზე, დაკოპირებულ სახელს წერთ, აი ესე და Nike Run All Day 2. აი ესე შევიდეთ, შესაძლებელია იყოს სხვა ფერიც არჩევანში. კი ბატონო, აი ეს ფერი. იყიდება თქვათ XPM-ზე $40 და Amazon-ზე გვაქვს, რა ვიცი, ზომას თუ ავარჩევთ და აქ გვაქვს $96. ავიღოთ ქალის ფეხსაცმელი. აი ეს. Nike Quest 3. XPM-ზე ღირს $52, ჩვენი ნაცრისფერი $99. შეადარეთ ფასს $52. აქეთ გვაქვს $99. ხო, როგორც გითხარით უკვე Amazon-ის user-ი და პაროლით შეგიძლიათ XPM-ზეც დალოგინდეთ, შეხვიდეთ, არანაირი პრობლემა არა, იმიტომ რომ საიტი Amazon-ისა, აქ არა მარტო ფეხსაცმელის შეძენა შეგიძლიათ, ნებისმიერი ტანსაცმელსაც შეგიძლიათ გადამოწმოთ, შეადარეთ აუცილებლად ზუსტად იგივე სახელის სერია დააკოპირეთ Amazon-ზე, მოძებნეთ XPM-ზეც და ფასები ერთმანეთს შეადარეთ. აბსოლუტურად იგივენაირად ყიდულობთ და ჩვენი პროცესი ყიდვის ჩვეულებრივად როგორც ყველა საიტზე იგივეა და იმედია გამოგადგებათ ეს საიტიც და მიშას გამოცდილებას გამოიყენებთ და ცოტა გაცილებით იაფად შეიძენთ ყველაფერს XPM-ზე. XPM-ზე შემოსვლისთანავე ყოველთვის გვხდება დიდი ბანერი, 70%-იანი სეილი, 80%-იანი, 50-იანი და ასე შემდეგ. მთავარია უბრალოდ ამ საიტზე ჩაუსაფრთხეთ, შემოერათ ხშირად და ძალიან ბევრ რამეს შეიძენთ იაფად. დროებით. ჩვენ შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. კარგად. Peace.